ჩვენი კვლევა, რომელიც მე და ჩემო კოლეგამ ერთობლივად ვაწარმოეთ, მოიცავდა 2024 წლის მარტი-ნოემბრის პერიოდს. შესაბამისად მოიცავდა როგორც წინასაარჩევნო პერიოდს, ასევე არჩევნების შემდგომ გარკვეულწილად პერიოდსაც. ძირითადი საკითხები, რაც გამოიკვეთა ჩვენი კვლევის ფარგლებში, იყო მკვეთრად მიმართული მადისკრედიტირებელი კამპანიების სიხშირე, პოლიტიკოსი ხალების მისამართით და ასევე ლგბტ თემის აქტივისტების მისამართითაც, რა თქმა უნდა. ამ კამპანიებს ჰქონდა მკვეთრად კოორდინირებული ხასიათი, ორიენტირებული იყო პოლიტიკოსების, ოპოზიციონერი ქალი პოლიტიკოსების საჯარო სივრციდან გაქრობაზე და რეალურად კვლევამაც დაადასტურა ის ფაქტი, რომ კონკრეტული აქტორები, რომლებიც დგანან ამ დისკრედიტაციული კამპანიების უკან, მათი ერთადერთი მიზანი არის ის, რომ გააჩუმოს, დაადუმოს და ჩაახშოს ხალების ხმა განსაკუთრებით პოლიტიკაში, საჯარო სექტორში და ამის თქმის შესაძლებლობას მაძლევს ის ფაქტი, რომ როგორც კი კონკრეტული პოლიტიკოსი ხალი გულისხმობს ოპოზიციის წარმომადგენლებს, გააქტიურდებოდა საჯარო სივრცეში, ხდებოდა ეს აპროტესტო აქციები, პოლიტიკური დღესდღეობით თუ ასე შემდეგ, მის წინააღმდეგ იწყებოდა კონკრეტული დისკრედიტაციის კამპანია. ასევე კვლევის ფარგლებში გამოიკვეთა, რომ განსაკუთრებით თავდასხმის მსხვერპლი ხშირ შემთხვევაში გენდერული ნიშნით, რომელსაც ახასიათებს სექსისტური ენა, სიძულვილი სავსე ენა, ეიჯიზმი, აქცენტები ქალის გარეგნობაზე, ჩაცმის სტილზე, ხასიათზე, მორჩილებაზე და ასე შემდეგ, ძირითადად მიმართული იყო სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ და ეს ბინძური ენა, რომელიც გენდერული ნიშნის დისკრედიტაციაში გამოიკვეთა, ყველაზე თვალსაჩინო იყო სწორედ სალომეს წინააღმდეგ და ამ დეტალებს თქვენ კვლევაშიც კარგად ნახავთ. ასევე მიგნებებში არის მნიშვნელოვანი ის საკითხი, რომ ძირითადი აქტორები აღმოჩნდნენ პროსახელმწიფო მედიები, გულისხმობთ იმედს და პოზიტივის, რომლებიც ერთობლივად ან ერთმანეთის მიყოლებით ქმნიდნენ სხვადასხვა ტიპის ჭორებს, მადისკრედიტირებელ კონსპირაციულ თეორიებს, ქალების კონკრეტულად ოპოზიციონერი ქალების წინააღმდეგ ხშირ შემთხვევაში და ამ საკითხს ძალიან ხშირად აბამდნენ ეგრეთ წოდებული გარკვეული დასავლეთის ხატს. მათი ენა საკმაოდ ბინძურია ქალების წინააღმდეგ. იწვევენ ეგრეთ წოდებულ ექსპერტებს სხვადასხვა სფეროებიდან, რომლებიც საუბრობენ მთელ რიგ ანტიდასავლურ წესრიგზე აგებულ ანტიგენდერულ საკითხებზე, რომ იგონებენ სხვადასხვა ტიპის ჭორებს და ეს რომ ჭორებია და კონსპირაციები ხამაზე ძალიან ხმად არ შევალკოთ. საერთოდ მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ხშირად პირველწყარო ან საერთოდ არ არსებობს მათ შემთხვევაში, ან თუ არსებობს, ძალიან ხშირად თავად ერთმანეთი. აი მაგალითად არის ხოლმე შემთხვევები, როცა პოზიტივი იყენებს რაღაცა კონსპირაციულ თეორიას ქმნის, აშუქებს და ამის პირველწყაროდ უდებს იმედს. ასევე პირიქით, ხო, ესეც ძალიან ისეთი საგულისხმო დეტალი მგონია და რაც ყველაზე მთავარია არის ის, რომ წინასაარჩევნო პერიოდში უკვე ნათლად აგვანახა ის საკითხი, რომ გენდერულ საკითხებს და ასევე წმინდად ანტილგბტ საკითხებს აქვს პოლიტიკური შინაარსი ჩვენ ქვეყანაში და ქართული ოცნება იყენებს ამ საკითხებს პოლიტიკურ ინსტრუმენტად. ჩვენ ნახეთ მათ მთელი კამპანია, ხო, წინასაარჩევნო ქალი-ქალია, კაცი-კაცია და მთელი ნიშანი თითქოს იყო ამაზე აგებული, თითქოს არა, პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ უკვე, რომ ეს იყო მათი მთავარი გზავნილიც, პოლიტიკური გზავნილიც ამ არჩევნებზე და ასევე ჩვენ ნახეთ უკვე ღიად ქართული ოცნების ულტრაკონსერვატიულ ფლანგზე შემოგვინება და ის თავად იქცა მნიშვნელოვან და მთავარ ძირითად აქტორად ქვეყანაში ანტილგბტ რიტორიკისა, ასევე ანტიგენდერული რიტორიკისა, რომელიც აქამდე შეიძლება ითქვას, რომ მეტწილად ეჭირა მარჯვენა ჯგუფებს, როგორც არის მაგალითად ალკინჰო და ასე შემდეგ. ხელისუფლებამ ქართული ოცნების სახით მოახდინა სრულიად შეთვისება ამ ფლანგის და შესაბამისად ითარგმნა უკვე ულტრამარჯვენა კონკრეტული ჯგუფების დღესდღეობრივი ხელისუფლების წინასაარჩევნო კამპანიაში, რომელიც შესაძლოა დაალგობრივი ეფუძნება საზოგადოებრივ შიშებს და არა მარტო ეფუძნება თავად ქმნის ამ ღიად ანტიგენდერულ დაწყობებს და შიშებს საზოგადოებაში, რომელსაც მერე იყენებს პოლიტიკურ მნიშვნელოვან პოზიციას.